შიმყოფებიან გვანცა ციკლაურის დედა და ძმა. გვანცას გაუჩინარება მოხდა 23 წლის წინ სოფელ თეთრწყაროში. მოგვიყევით თქვენი ისტორიის შესახებ. 1995 წელს ჩემი შვილი გვანცა ციკლაური წავიდა სკოლაში. ჩვენ ვცხოვრობთ სეტყვის საწინააღმდეგო ექსპედიცია იყო ადრე. ის ზონაში ვცხოვრობთ, რაიონიდან 3 კილომეტრია დაშორებული. ჩემი შვილები იქიდან დადიოდნენ სკოლაში. ყოველთვის მივდიოდი ჩემ შვილთან და მომყავდა ეს ბავშვი სახლში. მაგრამ იმ დღეს რატომღაც იქ ჩვენ ტერიტორიაზე იყო ხედრიონი იდგა მაგ პერიოდში. იმ დღეს რატომღაც დამაგვიანდა, ვიღაცამ გომურის კარები გააღო. კოჭები გავიდნენ იქიდან და წავედის საძემნელად. სპეციალურად გააღეს მილიციაში ეგრე მითხრეს. წავედი საძემნელად და ცოტა დამაგვიანდა ბავშვის მოყვანა. წავედი დასახვედრად და ვეღარ ნახე, სკოლიდან არ მოვიდა. ყოველთვის ხვდებოდით, მაგრამ ეხლა დამაგვიანდა და არ მოვიდა. წავედი საძემნელად ყველგან ვეძებეთ ამხანაგებში, ყველგან არსად არ იყო. მერე მილიციაში გამოვაცხადეთ. მილიციამ აიზამაიც პირველ ხანებში თავი არ მოიკლა იმ ღამეს გათენდება და მერე მოვძებნითო მითხრეს. მეორე დღიდან დღემდე ჩემ შვილს ვეძებ, ბევრგან ვიყავით. ამ 23 წლის განმავლობაში არანაირი ინფორმაცია არ ქონიათ? არანაირი. ისაც არ ვიცი, ცოცხალია თუ მკვდარი ჩემი შვილი. და ბოლოს ვინ ნახა ესეთი, აი თვითმხილველები თუ იყვნენ ირგვლივ? ბოლოს ნახეს იქვე ჩვენცა ცოტა მოშორებით იყო პროპტექნიკუმი, შენობებია, იქ ხალხი ცხოვრობდა, იქ ერთი ბებო ცხოვრობდა, თამარა ბებო. და იმან მითხრა, შვილო, მე თვითონ მოვაცილეო, ტყის ზონაო, 200 მეტრა გასავლელი, თუ 500 მეტრა, ხო? და მე დავინახეო, რომ გვანცა შემოვიდა ტყეში და წამოვიდა სახლში. და აი 500 მეტრის იმაში დაიკარგა ბავშვი, გაქრა, არავინ ნახველი არ არის. გაქრა მე ეჭვი ამ თაობაზე. ეჭვი იყო, რომ ხედრიონი მაგ დროს იშლებოდა. და რა ვიცი მე, ხედრიონს დაკავებულებიც იყვნენ ხალხი. ბევრი რამე, მაგრამ არავინ არაფერი არ აღიარა. დღემდე ვეძებთ. ერთი გამომძიებელი ყავდა რუსთაველი გელა ქავთარაძე, აღარ არის ცოცხალი. მითხრა, რომ 93% ბავშვის კვალი მიგნებულია და მოვიყვანთ მალე. ერთიც მოხსნეს სამსახურიდან. მერე ისევ აღადგინეს. ჩვენ მე პირადად მე მითხრა, რომ გამოძიებაში გვიშლიან ხელს. ვინ უშლიდა? პარლამენტიდან მოდიან და გვიშლიან ხელს. რა ვქნა, დაო, მე ეგრე მითხრა. ძალიანაც გვინდა გამოცება, ხო ნახე, რომ მომხსნეს სამსახურიდან. მერე ისევ აღმადგინეს და იქიდან მიშლიან ხელს. ვინ იყო დამნაშავე და ვინ იყო ისა, ვერაფერი ვერ გავიგეთ. ბატონო ზესვა, თქვენ როგორ გახსოვთ აი ბოლო დღე, თუნდაც თქვენი კომუნიკაცია დასთან და აი მე აი მე ისეთი ხო არ არის, რაც შეიძლება რაღაცას გაფიქრებინებს ან რამეს დაკავშირებდეთ. ფაქტია, რომ ახლა დაჩმაც როგორც ახსენა, რომ ხედრიონი იყო, ხედრიონის გაკეთებული ეგ საქმე რამაში. ო, მაგასა. ვიღაცები დაჭერილები იყვნენ ხედრიონთან, მე ჩაერმე ზემოდან მთავრობიდან ვიღაცები გააშვებინე ეს ხალხი. ჭორის დონეზე პოლიციიდან გამოვიდა თვითონ ეგეთი, რომ პოლიცია იყო ბავშვის მოსაყვანა წასულები. მაშინდელი პოლიციის უფროსის მოადგილე გურამ კახიშვილი ცხოვრობს ბიძაჩემის მეზობლად და ამ გურამ კახიშვილის მეუღლემ უთხრა ბიცოლაჩემს, რომ წასულები არიან ბავშვის მოსაყვანად. ანუ ცოცხალი იყო ბავშვი და რაღაცა იყო ვერსია, რომ თვითონ აზერბაიჯანში იყო გაყვანილი და გაშვილებული, მაგრამ მე საქმე საქმეზე რომ მიდგა, ეგრევე უარი თქვა ეს პოლიციამ, არა, არანაირს არ ყოფილიყო და თვითონ ეს გურამ კახიშვილის მეუღლეს მე რო კითხა ამ ბიძაჩემის მეუღლემ, რომ რა მოხდაო, ხო მითხარიო წასულები არიან მოსაყვანადო და არ ვიცი რა მოხდაო, გაღიზიანებული, გაბრაზებული მოვიდა ეს მილის მოადგილეზე მეუღლეს, რომ ჩაიკეტა კაბინეტში და აღარაფერი არ მითხავ. ნუ რაღაცა მოხდა მაშინ ფაქტები, რაღაცა ჩაერია და ვიღაცამ შეუშალა, მართლა შეუშალა გამოძიებას ხელი. ისურვებთ, რომ ერთდღესაც გეპოვოთ თქვენი შვილი, თქვენი და დახურულია, მაგრამ იქნებ ხო ხდება სასწაულები, რომ მოხდეს სასწაული და თქვენ ერთმანეთი იპოვოთ. რა თქმა უნდა, იმიმედით თუ
გვანცაც ოცხალია და ადამიანი რომელიც შეიძლება მას იცნობდეს შეხედავს ამ გადაცემას ას მიმართავ. მე ყოველთვის ჯერ ადამიანს ვწამ, ჩემი შვილი ცოცხალია. ის იმისთან კარგი ბავშვი იყო, რომ იმას არავინერ მოკლავდა, ის დარწმუნებული ვარ გაიყვანეს და გაყიდეს. და მჯერა, რომ ის საზღვარგარეთ ცხოვრობს და როცა იქნება, მე შეიძლება ვერ მოვესწრო ამ ამბავს, მაგრამ მაინც გავაგებინებს თავის ამბავს, დაბრუნები თუ ვერ დაბრუნდება, ის მაინც გამაგებინოს, რომ ცოცხალია და თუ ვინმე მიძის ამ ამბის შესახებ რამე, თუ ვინმე არის ამის შემსწრე და მნახველი, ძალიან ვთხოვ, ვის მაინც მითხრა, რომ ჩემი შვილი ცოცხალია გაყვანილი და ცოცხალია ის. ცოცხალი არის ქალბატონო და აუცილებლად დაბრუნდება. ალბათ ცოცხალია, მე მჯერა ვერ დაბრუნდი. მე ყოველ დღე ველოდები და ყოველ დღე გზას გავყურებ, რომ ჩემი გვანცა უნდა ან დაბრუნდეს, ან ვიღაცა მითხრას, რომ ცოცხალია.